პირველ რიგში მოგესალმებით და ტერმინი გავასწოროთ. სავალდებულო დაზღვევა გააჩნია რისი და ვის. საუბარი არის პასუხისგებლობის დაზღვევაზე და არა გინდა თუ არა თქვენი ავტომობილი სავალდებულოა რომ და ეგ თქვენი ნებაა. საუკიდე მეორე ეს არის სავალდებულო დაზღვევა პასუხისგებლობის საგზაო სატრანსპორტო შემთხვევის შემთხვევაში და რაც თქვა მაგას ახსნი. აი ახლა აი აქ ყოფი ჩვენი ჟურნალისტები. რამდენჯერ შესრები ხართ თქვენ ავარიის დროს, როდესაც ადამიანები იწყებენ ჩხუბს? შესრები ხართ? რამდენი გინახიათ, რომ ამ ასეთი საგზაო სატრანსპორტო შემთხვევის დროს, ნუ ერთ ავტომობილს მეორე კრედიტით შეძენილი ავტომობილი დაუზიანებია და იწყება მეორე ტრაგედია ეს თქვენი სანაცნობო და საახლობლო და სამეზობლოდან, რა ვიცი, ხშირია, ხო? აი სწორედ ამაზეა საუბარი. აღარაფერს ვამბობ უფრო მძიმე შემთხვევებზე, სხეულის დაზიანებაზე, ჯანმრთელობის მოშლაზე და ღმერთმა ყველა დაიპაროს სიკვდილზე. სოფლიო სტატისტიკა, სოფლიო აი მანდმედი ვარ, სოფლიო სტატისტიკა ამ საგზაო სატრანსპორტო შემთხვევების, ხო, ადასტურებს, რომ ადამიანს თავისი სამძღოლო სიცოცხლის პერიოდში, ხო, დაახლოებით 80-85% მინიმუმ ერთხელ ან ორჯერ მაინც ცირე ზომის ან საშუალო ზომის საგზაო სატრანსპორტო ავარიაში ყვება, მოდი ასე ვთქვათ. არ გამონაკლისები არც ჩვენ ვართ, რამდენჯერ ქონია ასეთი შემთხვევა. ამ დროს არავითარი დაზღვევის მექანიზმი, არავითარი დაცვის მექანიზმი, აი ადამიანი, უქონელი ადამიანი, რომელსაც აი მარჩენალი ძველი ავტომობილის გარდა არაფერი ყავს და შემთხვევით დააზიანა სხვისი ავტომობილი, ხო? მას ქონებაც კი არა აქვს, რომ დაუყადაღონ, ანუ ადამიანი რჩება აბსოლუტურად დაუცველი ასეთი პრობლემის შემდგომ, აი როდესაც გასაკუთრებით როდესაც კრედიტით აქვს შეძენილი მანქანა, რომელსაც ის ფიქრობს, რომ ბიზნესი აწარმოს და ასე შემდეგ. აი ამ დროს მსოფლიოში არის გავრცელებული მესამე პირის, ანუ ორი სუბიექტი არის თქვენ და თქვენი სადაზღვაო კომპანია და აი მესამე პირი, როდესაც თქვენ შემთხვევით და ასე ვთქვათ, მიაყენებ ზარალს ადამიანს, თქვენი სადაზღვაო კომპანია ამ თქვენი პასუხისგებლობა აქვს დაზღვეული და თუ დაუზიანდა ავტომობილი, ავტომობილს გაუკეთებს, თუ საავადმყოფო ხარჯებია, საავადმყოფო ხარჯს გადაუხდის, თუ მუნიციპალური ქონება, მაგალითისათვის რაღაც გზის ელემენტი, იმის ხარჯი დაიფარება, ანუ ყველა შემთხვევისათვის ეს მესამე პირი სავალდებულო დაზღვევა ითვალისწინებს ასეთ ყველა უსიამოვნო შემთხვევას. როდესაც მე ეხება ჩემს მანქანას, ეხება სხვა მანქანას, სხვა ადამიანს და იმ სატრანსპორტო საშუალებაში მსხდომ სხვა ადამიანებს. ან სრულიადაც შეიძლება ქვეით დააჯახოს, არ არის საუდებულო რომ მანქანაში იჯდეს. აი ამ ადამიანის, ასე ვთქვათ, ჯანმრთელობის მოშლის გამო კურნალობის ხარჯებიც არის გათვალისწინებული. ანუ ხოლო ეს თქვენ მოიყვანეთ მაგალითად, როდესაც თქვენ ვიღაცას აზარალებ. ჯოხს ორი ბოლო აქვს. ანუ სხვა რო თქვენ დაგაჯახებთ, ხო? თქვენ გარანტირებული იცით, რომ თქვენი ზარალი ანაზღაურდება და აღარ არის საჭირო არაფორმალური გარჩევა, ნაცნობების ჩარევა, ექსპერტ ძვირადღირებული ექსპერტიზების დანიშნა და ასე შემდეგ. როგორც ხდება ხოლმე? სწორედ მაგაზია საუბარი, რომ როგორც სამწუხაროდ ძალიან ბევრ ადამიანს, ხო, არა აქვს იმის საშუალება, რომ მეორე, ასე ვთქვათ, საგზაო სატრანსპორტო შემთხვევაში მონაწილე მეორე ადამიანს, მეორე სუბიექტს აუნაზღაუროს ის ზარალი სრულად, ნუ შეიძლება რაღაც ნაწილობრივ მაინც, მაგრამ სრულად ის ვერ აანაზღაურებს. რა შეიძლება თანხობრივ ნაწილს? დიახ. რა უნდა იყოს ის საშუალო ბარიერი? რა ეს გაცხადა კიდევ სხვათაშორის აქვე დავძენ რომ აი თემაზე რაზეც ახლა მე და თქვენ საუბრობთ ხო და ეს შეკითხვა ეს უფრო ეკუთვნის სადაზღვეო კომპანიას მე როგორც საავტომობილო ფედერაციის პრეზიდენტი შემიძლია გიპასუხოთ რომ ეს არის აუცილებელი იმიტომ რომ
გამოთქმას ქუჩასავსე მოულოდნელობებით აქტუალობა დღეს არ და კიდევ არ დაუკარგავს და უფრო მწვავდება თქვენ იცით ან ბევრი რისკები არსებობს მომეტებული მოძრაობა სიჩქარემა მოიმატა ახალბედა მძღოლები და ასე შემდეგ ამიტომ ამაზე უნდა ისაუბროს სადაზღვეო კომპანიებმა და რა ხა სადაზღვეო კომპანიებზე ჩამოვარდა საუბარი ბარემ იმასაც ვიტყვი რომ მათ უნდა კეთილი ინებონ და განმარტებითი ფართო სამუშაო გაწიო და უფრო მეცაც გეტყვით არასამთავრობო ორგანიზაციები უნდა მიიწვიონ, როდესაც პარლამენტში შედის ასეთი მნიშვნელოვანი, მე ვიტყოდი მეტად მნიშვნელოვანი დოკუმენტი, ანუ მეტად მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების ნამზადი, ეგრეთ წოდებული დრაფტი, რომ გახდეს სავალდებულო, მათ მეტი სამუშაო უნდა გაწიონ. აქვე დავძემ, რომ მე პირადად ახალდანიშნულ ზედამხედველობის სადაზღვეო საქმიანობის ზედამხედველობის ახალ ხელმძღვანელთან, ბატონ დავით ონოფრიშვილთან უკვე მქონდა საუბარი და მან გამოხატა მზაობა და დააფიქსირა, რომ ის არის გახსნილი უახლოეს პერიოდში, შეხვდებ თქვენს სააგენტოებს, ჟურნალისტებს, მედიის წარმომადგენლებს და მიმაჩნია, რომ ეს არის ბევრი კითხვის ნიშანი მოიხსნება. ხოლო მე როგორც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ავტომობილისტი, როგორც ჩვენი არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი, საქართველოს ავტომობილო ფედერაციის წარმომადგენელი, შემელია გითხრათ, რომ თემა თავისთავად ეს არის აუცილებელი და მათ როგორც განმიმართეს, ღირებულება იქნება, ნუ თვეში ორი კოლოფი სიგარეტის, ესე მითხრეს, ასე რომ ხო, რამდენი გამოდის თვეში? 25 წელი გამოდის. მართლა მე 15 წელი აღარ ვეწევი უკვე სიგარეტს და ფასები არ ვიცი და ყველას უჩვენ რომ არ მოწიოს, მაგრამ ეხლა მე როგორც მითხრეს, თვეში 8-დან 12 ლარამდეა, მე როგორც ვიცი, დაახლოებით ესე უწევს. მაგრამ ეს დამერწმუნეთ, რომ ეს თანხა, ეს არ არის, ვიცით, აი გუშინ უყურებდი სიუჟეტს სავალდებულო დაზღვევის თაობაზე. ვინ-ვინდა, თქვენ უკეთ იცით, როგორ შეიძლება ამ კითხვებით, კითხვების გაფილტვით, როგორ მოამზადოთ, მომზადდეს შავი პიარის, თქვა, რაღაცეთი ძალიან ნეგატიური გადაცემა. Ну, ესე იგი, ჟურნალისტი, როდესაც უსვამ შეკითხვას, რომ თქვენ გეკნებათ ახალი გადასახადი, თვითონ გადასახადი ხომ არის ძალიან ცუდი, მაგრამ როდესაც თქვენ თქვენი შვილებისათვის იძენთ კარგ პროდუქციას, რომ და არ ვადაგასულს არ იძენთ, ხო? ეს გადასახადია თუ თქვენი ზრუნვა? მე არ ვიცი, ზრუნვა და გადასახადი მე სხვადასხვა რამ მგონი, აქ ტერმინები არის დასახვეცი. კიდევ ვიმეორებ, ღმერთმა ნუ რა ვიცი, ნუ დააჭიროს ამ პაკეტის გამოყენება, მაგრამ ის მეორე პერიოდი, როდესაც ავარიის შემდეგ ტრაგედიის მეორე ეტაპი იწყებოდა, ეს ერთხელა სამუდამოდ წასულ ჩაბარდება. სხვათაშორის უცხო ქვეყნის ავტომობილებისათვის, სატრანსპორტო საშუალებებისათვის, ისევე როგორც ჩვენი სატრანსპორტო საშუალებებისათვის, რომლებიც საერთაშორისო მოძრაობაში არიან ჩართულები, შარშადელი წლიდან უკვე ამოქმედებულია ჩვენს ტერიტორიაზე მესამე პირის სავალდებულო დაზღვევა. შავწერტილი. შავწერტილი და არც თუ ისე ცოტა რაღაც რატომ ვერ დაადგა საშუალებას აკითხს. თქვენ სწორად დასვით აქცენტი ამ შეკითხვაში, რა არის შავი წერტილი. შავი წერტილი ეს არის ერთგვარი ამ საგზაო მოძრაობის საფრთხეების ერთგვარი, მე ვარ ვიტყოდი სლენგი, მაგრამ ერთ-ერთი ტერმინი, რომელიც მალე ჩვენ კანონმდებლობაშიც აისახება, წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ წინ დევს ინტერაქტიული რუკა ჩვენი ქვეყნის და ჩვენი დედაქალაქის და რაღაც კონკრეტულ ადგილზე მოხდა ავარია. Ну იმ ადგილზე დასვით თქვენი კალმით შავი წერტილი. Თუ ერთი და იმავე ადგილზე ხშირად ხდება ავარიები, ეს შავი წერტილები ქმნიან შავ ლაქას. ეს შავი ლაქა არის პირდაპირ ინდიკატორი, რომ ამ ადგილზე არის ჩარევა საჭირო. ესე იგი ის კი არა რომ აიწერება ბანალური ოქმი, რომ ძღოლმა ვერ დაიმორჩილა საჭე გადავიდა გზის უკვე და ასე შემდეგ. არამედ იქ უნდა იყოს კონკრეტული, ესე იგი, ანალიზი უნდა ჩატარდეს, რომ ამ ადგილზე ხომ ან განათება არ ვარ გაღამის განმავლობაში, ან რაღაც ხარბეზი მოხდელობაში, მაგალითად ესეთი ორმო იან კაპჭყალებში ეგრეთ წოდებული, რომლის აცილების დროსაც შეხვედრა. ან თქვათ აღდილი ჭაარი, ან საგზაო ნიშანი არ არის სწორად დაყენებული, ან ხეეფარება, ან მოკლედ ბევრი რაღაცა შეიძლება იყოს და ისევე როგორც ყველა ავადმყოფობას ერთი უნივერსალური რეცეპტი არ გააჩნია, ასევე არ არსებობს ერთი უნივერსალური რეცეპტი თუ იმ კონკრეტულ ადგილზე, როგორ შეიძლება აღმოიფხვრას, როგორ
მოიშალოს ის ადგილი, სადაც ხშირად ხდება ავარია. მე მაგალითისათვის შემიძლია გითხრათ, აი სარაჯიშვილის გამზირზე კონიაკის დასახლებაში ჩვენი ეროვნული რაგბის სტადიონის მიმდებარე ტერიტორიაზე ძალიან ხშირად ხდებოდა ავარია. თითქმის კვირაში ერთხელ, ორ კვირაში ერთხელ, რომელიც საკმაოდ ძიმე შედეგებით სრულდებოდა. რატო ითვლებია აი მაგ ადგილზე ჩემი კოლეგების და თბილისის სატრანსპორტო სახალხო სამსახურის ხელმძღვანელების ჩარევით ჩვენ გავაკეთეთ ადგილზე ანალიზი, ვაწარმოებთ დაკვირვება და მივიღეთ გადაწყვეტილება. იქ გაკეთდა ქვეითებისთვის გადასასვლელი უფრო მოწესრიგი და იქ ის გაზონი, რომელიც ყოფილი ტრავაის სასიარულო ვაკისი იმ ადგილზე შეიჭრა, რომ უფრო კომფორტულად გადავიდნენ. დადგა საგზაო ნიშანი სიჩქარის შეზღუდვის 40 კმ/სთ სიჩქარე, თვითონ ეს ზებრა ღამე განათდა LED ნათურით, დავაყენეთ კამერას სხვათა შორის, შედეგად მივიღეთ ის, რომ ერთი წელიწადია იქ არათუბინმე არ დაშავებულა. არამედ ავარია არ მომხდარა. ანუ აი ეხ სწორედ ამ მიზნით გუშინ მქონდა ჩვენ შეხვედრა არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად და ჯანმრთელობის კონტროლის საზოგადოებრივ ცენტრთან და არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად და ძალიან მალე მომზადდება პაკეტი განმარტება ჩვენს კანონში საგზაო მოძრაობის საფრთხეების შესახებ, ჩვენ ამას ხარს უჭერთ, რომ გაჩნდეს ტერმინი, რა არის შავი წერტილი, ანუ რა შემთხვევაში შეიძლება, როგორც თქვენ შემთხვევაში დასვით, რა შემთხვევაში შეიძლება ჩვეულებრივი ბანალური, თქვათ, უბრალო ორი ავტომობილის წარტყმა განსხვავდება, თქვათ, იმ ადგილისაგან, სადაც ხშირად ხდება ავარიები. აი მის განმარტება დეფინიცია იქნება და კანონმდებლობაში ჩანაწერი და რა თქმა უნდა, თუ გაჩნდება ჩათვალეთ, რომ იქნება სტატისტიკის წარმოება, ანუ პირველ რიგში გადაწყვეტილება რომ მიიღო, ამისთვის საჭირო არის ზუსტი აღრიცხვა და სტატისტიკა. დამერწმუნეთ, რომ ეს ბიზნესს მიცემს ამ ავარიების აღრიცხვის უფრო ზუსტ განმარტებებს და უფრო რაც გააადვილებს შემდგომ ამ შავი წერტილების, ასე ვთქვათ, იდენტიფიცირებას და იქ ლოკალური კონკრეტული გადაწყვეტილებების მიღებას. მე შარშან მქონდა წლის შარშან მქონდა ესე იგი საბაჟო დეპარტამენტის მოადგილესთან კონტაქტი, მე მოვითხოვ ეს ინფორმაცია და იყო ერთეულები, რომელიც ასე რომ რეაგირებაც ასე თქვათ მოხდენილი იყო. წლებადელი ინფორმაცია მე არ მაქვს, მაგრამ მე ხო უკვე დაინტერესებული ვარ. მე მიმაჩნია, რომ ის საფრთხე რაც თქვა რადიოციული ავტომობილებით შემოსვლას უკავშირდება არის ნაკლები, მე უფრო ეს გონია ხელოვნურად, ეს ჩემი სუბიექტური აზრია, იმდენად რამდენადაც იაპონური ავტომობილების შემოსვლა პრაქტიკულად არ ვიტყოდი რომ შეწყდა, მაგრამ ძალიან შემცირებულია მას შემდგომ რაც გასამაგდა გამბაჟების ღირებულება. ასე რომ, მაგრამ თუმცა კიდევ მეორე ჩვენ სარასამთავრობო სექტორს მაინც მონიტორინგის ქვეშ აქვს ეს პროცესი მთლიანად, რომ შემთხვევით რამე არ გამოგვეპაროს და ჩვენ რა თქმა უნდა პარტნიორობას კვლავ გავაგრძელებთ საბაჟო სტრუქტურასთან და პერიოდულად თქვენი მეშვეობით მივაწვდით ინფორმაციას ჩვენს თანამოქალაქეებს.